ეს იგი შემიწყდა საუბარი, რადგან დამიკრეკეს ვაიბერში მაინც და მაინც ეხლა. Da, amitom gamiçqda live-its. Tsela samtsukharo, magram nu rasvizamt xteba eseti ragatsebi. Modi chota khan dagelodebit, ro shemokhvidet da gavagzelep rat imazets saubrobdi. Ises shesuli viqavi. Saubarshi. Aba, chemodit nelnela. Გაწყდა საუბარი, ამიტომ თავიდან გელოდებით. სამწუხაროდ დამირეკეს. Მე მგონი არ არის შესაძლებელი, ხო, რომ თქვა ზარები და ზარები იყოს გაჩერებული, როდესაც ლაივს ვაკეთებ, ხო? Ალბათ არ ვიცი ტექნიკურად შესაძლებელია ეგეთი რაღაცის გაკეთება. როგორც წესი მობილურიდან უფრო მიადვილდება ვიდრე კომპიუტერიდან ჩართვა. უფრო მოსახერხებელია. გამარჯობა ციცი, გამარჯობა. ხო, ნენელა შევიკრიბოთ, ესე იგი ჩვენი თემა არის. გავიმეორებ ხო, თუკი ახლები ხართ. ნეგატიური ფიქრები. შეწყდა ვიდეო, წინაზე საუბრობდი, არ ვიცი ის ვიდეო შეინახა თუ არა და მოკლედ ვიწყებთ თავიდან რა. ესე იგი ნეგატიური ფიქრები ეხება წარსულს და მომავალს, ხო? წარსულში რაღაცები არ მოხდა ისე როგორც მინდოდა, ან წარსულში რაღაცები ვერ გავაკეთე ისე როგორც მინდოდა, უკმაყოფილო ვარ, ან მომავალი, ხო, რომ აი იქნება რომ არ მოხდეს ისე როგორც მინდა, ან როგორ გავაკეთო მე მომავალში ეს როგორ ვქნა, ამის ტრიალი თავში და ღეჭვა გამოდმებული, ხო? ეხლა რამდენიმე თვისებაზე მინდა რომ გავამახვილოთ ქვენი ყურადღება. ის ადამიანი, ვისაც აწუხებს ნეგატიური ფიქრების აი ეს პრობლემა და აი ამ ნეგატიური ფიქრების ჩვევაში იმყოფება, იმ ჩვევის ტყვეობაში, ნახეთ. ამ ადამიანს სჯერა, როგორც წესი, რომ თავისი ფიქრებით გადაჭრის რაღაცა საკითხს. თავისი აი ამ სჯელობით, თავის თავში ტრიალით რაღაცა საკითხის, ტრიალით, ხო? გადაჭრის საკითხს. მოაგვარებს პრობლემას. რეალურად ესეა, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, გონება საერთოდ მიმართულია პრობლემის გადაჭრისაკენ. თავარია რომ შენ მისცე მიმართულება გონებას, აი რომ მიმართულებას მისცე, გონება იქით მიყვება რა, მიყვება შენს მიმართულებას. ამიტომ როცა შენ ამუშავებ რო თქვა, აი იმ ადამიანს რაი როგორ ვეტყვი, როგორ დავიწყებ მასთან საუბარს, თქვა აი ესე კარგად ვუთხრა, ცუდად ვუთხრა და აი ამას ამუშავებ, როგორ ეტყვი, ამ რეპეტიციებს გადიღ, თქვა მაგალითი, ხო? ან არის ის ნაწყენი ხარ და აი როგორ გადაუხდი სამაგიეროს, ან რაღაცა, ხო? აი მომავალში უფრო კარგს ფიქრობ ხოლმე, თუმცა აი წარსულზე ვერ ვიტყვი მაგას. ხო, ანუ ვიღაცას წარსული ცუდი ფიქრები აქვს, რომ აი წარსული რაღაც ვიღაცას მომავლის. ეხა უყურეთ. წარსულის ნეგატიური ფიქრები ძირითადად რა არის, ნახე? ანუ წარსულში არის რაღაცა საკითხი, ხო? რაც არის მოუნელებელი. ანუ ადამიანმა რაღაცა საკითხი ან საკითხები, ხო, ვერ მოინელა. ვერ გადაამუშავა. და ეს არის გახსნილი ჭრილობასავით, აი გახსნილი თემა არის, ხვდებით? და უყურეთ ტვინი, აი ეს გახსნილი საკითხი რომ არის, აი პირ დაღებულია, ხვდებით? ეს გახსნილი რომ არის, რა თქმა უნდა, არ არის დახურული. რა თქმა უნდა, ეს თავის ენერგიას ერთი რომ იწოვს. მეორე, გონება, ხო, ტვინი, მიმართულია რომ პრობლემები მოაგვაროს გადაჭრას, ხო, რეალურად.
ამიტომ ეძებს ზუსტად ეგეთ საკითხებს, ხო, რომელიც აი გახსნილია, ღია დარჩენილი. Რა თქმა უნდა, ამ საკითხს პოულობს, აქედან ამოდის, იწყებს ამ საკითხის მოგვარებას, როგორც უკვე თქვი, ხო, რომ აი ტვინ ადამიანს გონია, რომ ფიქრებით რაღაცას მოაგვარებს, ხო? და იწყებს ამ საკითხზე, აი უყურეთ როგორ არის, აი ეს გახსნილი, მოუგვარებელი, მოუნელებელი საკითხი იწვევს მთელ ამ ჩემს უარყოფით ფიქრებს. თუმცა შეიძლება ეხა მე ვფიქრობდე, აი არც ისეთი მარტივი არ არის, რომ მოძებნო რა არის მოუნელებელი საკითხი. იმიტომ რომ ფიქრები შეიძლება იყოს მრავალფეროვანი. ან შეიძლება ისეთ რაღაცას ეხებოდეს, რაც აი თავგზას, ესე იგი, გზას მიბნევდეს, ხო? რეალურ პრობლემისადმი, აი რომ მივაგნო რეალურ პრობლემას. ხვდებით? ამიტომ აი კარგი გააზრება სჭირდება, აი კარგი გააზრება, რომ რეალურად აი რა მაწუხებს მე, აი რა მაქვს მოუნელებელი, რა მაქვს მოუგვარებელი, აი ციცი ხო, რომელმაც დაგვიწერა კომენტარი. აი უყურე წარსულში რა არის ის, რასაც ვერ ვინელებ. ეხლა უყურეთ. იცი როგორი ბუნება აქვს საერთოდ ადამიანს და საერთოდ რო წყენებიცაც ესეთი თვისება აქვს, ხო? ანუ როცა საკითხი აქტუალურია, ხო, რაღაცა. ის საკითხი ზემოთ არის ამოსული და მე საკითხი მაწუხებს. შეიძლება უცებ რაღაცა მოხდეს, საერთოდ სხვა ცხოვრებაში გადავიდე, რაღაცა სხვა საქმეებს ვაკეთებდე და ეს რაღაც კონკრეტული საკითხი თქვათ, რა წარსულში მაწუხებდა. ახარ იყოს აქტუალური უბრალოდ, ანუ აი არ ეხებოდეს რა ჩემ ცხოვრებ დღევანდელ ცხოვრებას თქვათ და მიიძინოს. ანუ აღარ იყოს აქტუალური. და ადამიანს ეგონოს, ნუ აღარ მაინტერესებს, თქვათ, მოვინელე, დამთავრდა ყველაფერი, ანუ ამ მომენტში არ მაწუხებს რა აბსოლუტურად. და შეიძლება არც შეაწუხოს არასოდეს და ნუ იყოს რა სადაც არის, თქვათ. მაგრამ თუ დღეს აი თქო, აი თქვათ, ადამიანმა დაამთავრა ეს რაღაცა ცხოვრება და გადავიდა ისეთ ცხოვრებაში, სადაც ეს უცებ აქტუალური გახდა. აი დღეს რასაც ვაკეთებ, ეს უკავშირდება წარსულს, ანუ იმას ააქტიურებს, ხვდებით? ამ შემთხვევაში ის ხდება უკვე აქტიური, ის წარსული. ანუ მე უბრალოდ კი არ ვფიქრობ წარსულზე. მე დღეს ამ ჩემს ახლანდელ ცხოვრებაში, ამჟამინდელ ცხოვრებაში რაღაცაები ისე ხდება, რომ ამას მივყავარ უკან წარსულში. ხვდებით? დღევანდელი რაღაცა მიცოცხლებს მე წარსულს, ხო? სხვანაირად მე წარსულში არაფერი არ მეს, არაფერი ბრმა არ მექნებოდა. მე რო ეხლა ჩემი დღევანდელი ცხოვრება სხვა რაღაცას ეხებოდეს, მე წარსულში არ მექნებოდა ბრმა. ამიტომ აი ჯერ მოძებნეთ, თქვათ, დღეს რა არის ისეთი, რაც მაკავშირებს წარსულთან, ერთ იმ კონკრეტულთან, რასაც ვერ ვინელებ. და მეორე, აი იმ წარსულში რა არის, აი რეალურად რა არის ის, რაც აი შეიძლება იყოს როგორი რაღაცა, იცი რომ აი თქვათ, ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე წყენები. ანუ წყენები ყველა დანარჩენ ადამიანზე, ვიც კი წარსულში არსებობს. ეს დანარჩენი ადამიანები არის ხოლმე ოჯახის წევრები, ხო? ეხლა უყურეთ, რა თქმა უნდა, იმ ოჯახის წევრებმა შესაძლებელია, რომ მე გარკვეული ტკივილი მომაყენეს, ან ცუდად მომექცნენ, ან რა ვიცი, მე ფლასტიკი დედა მყავდა, შეიძლება, ანუ სამართლო. და ამან იმოქმედა ჩემზე, რა თქმა უნდა, გარკვეული თვალსაზრისით, თვითშეფასებაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ვერ ვპატიობ რა, მოკლედ, აი ჩემ წარსულში ვერ ვპატიობ ადამიანებს, რაღაცებს. აი წენები მაქვს რა, აი დამაკ გულში. და ჩემს დღევანდელ ცხოვრებას შეიძლება ვაბრალებდე იმათ. ანუ დღევანდელი ცხოვრება მე არ მომწონს, მე უკმაყოფილო ვარ. მე თუ დღევანდელი ცხოვრებით კმაყოფილი ვარ, ხო? მე წარსული არ მაქვს, წარსულში არ მაქვს წენები, არნო არ მაინტერესებს. წენები არ არის აქტუალური რა. თუ დღეს რაღაცა გამომიჩდა, ხო, საკითხი, შევეხე.
გამახსენდება ის ძველი წენა აუცილებლად. Ანუ მე იმ წენასთან უბრალოდ კავშირი არ უნდა მქონდეს რა, რომ არ მახსენდეს. Და უყურეთ როგორი რაღაც არის, თუკი მე განაწყენებული არ ყველაზე წარსულში, ესე იგი განაწყენებული ვარ ჩემს თავზე დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც არის ეს, აი დაიმახსოვრეთ. თუკი მე წარსულში ყველას ვუნაწყენდები, ეს ნიშნავს ყველას მიმართ მაგ წენები, ეს ნიშნავს რომ მე ჩემ თავზე ვარ სინამდვილეში ნაწყენი და გაბრაზებული უკვე დღეს. ანუ სინამდვილეში აქ რო ჩაღრმავება გაქექვა და ასე შემდეგ გავაკეთოთ, უკვე გამზადებულ ფრაზას ვიძახი, მაგრამ რეალურად ნახეთ, მე დღეს ჩემი თავით ვარ უკმაყოფილო, მე დღეს არ მაქვს ცხოვრება რაც მინდა, მე დღეს ვერ ვაგვარებ რაღაცა საკითხებს, ხვდებით? და იმის მაგივრად რომ მე საკუთარ თავზე ვთქვათ ვიყო განაწყენებული, რომ მე ვერ დავალაგე ეს საკითხი, ვთქვათ, ხო? ვერ მოვაგვარე კონფლიქტი ჩემს ქმართან, ვთქვათ? ვერ ავირჩიე ნორმალური სამსახური, არ ვისწავლე, ვთქვათ, არ გავაკეთე წესიერი მოლაპარაკება, ან რაღაც პასუხი არ გავეცი ვიღაცას და აი მოვიქეცი მშიშარასავით, ხო? ჩემ თავზე ვარ რეალურად ნაწყე, ხელიდან გავუშვი ბევრი შესაძლებლობა, ხო? ამის მაგივრად მე განაწყენებული ვარ წარსულში, ჩემს წარსულში მყოფ ადამიანებზე. იმათმა შემქმნეს მე, შემქმნეს. ესეა სიტყვა, როგორიც მე ვარ, ისეთი. ანუ ადამიანი, როცა ამ მიმართულებით იწყებს ცხოვრებას, რომ მე წარსულში ადამიანება შემქმნეს, ეგ ნიშნავს უკვე, რომ აი ფაქტიურად წერტილი არის დასმული, რომ უკვე შექმნილი ხარ და დამთავრდა, ანუ შექმნილი ხარ და ხარ. შეგიძლია იჯდე და იყო განაწყენებული იმ წარსულში ადამიანებზე. ანუ შენ თავს ფაქტიურად უკარგავ, აი უხერგავ გზას, ხო? რომ არ ვიცი, განვითარდე და უფრო მიიღო ის, რაც გინდა, ხო? და მიიღო კმაყოფილების განცდა. ეს რო გააკეთო, უკვე გიწევს არჩევანის გაკეთება, რომ იცი რა, ხო, თქვათ, წარსულში იყვნენ ესეთი ხალხი, ხო? მაგრამ მე დღეს ხო ჩემი თავი მე მეკუთვნის. მოდი რა, ავიღო პასუხისმგებლობა იმაზე, რასაც დღეს მე ვაკეთებ, იმიტომ რომ რეალურად მე ჩემ თავზე ვარ ნაწყენი. როგორც კი ჩავღრმავდები ამ საკითხებში, დიახ, საკუთარ თავზე ვარ ნაწყენი დღეს. ხო? და რა თქმა უნდა, ნაწყენი ხარ დედაზე, არ ვიცი, მამაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს წენები არაფერი არ მოაქვს ამ წენებს. აუცილებლად უნდა მოიძებნოს რაღაცა პასუხი, რასაც ამას გასცემ შენ თვითონ საკუთარ თავს. ანუ უყურეთ როგორ არის, როცა ისწავლი საკუთარი თავის პატიებას, ხო? აი მარტივად აპატიებ ხოლმე შენ თავს რაღაცეებს. ისწავლი ასევე როგორ აპატიო სხვა ადამიანებს. ხვდებით როგორ არის? ანუ სხვებს ვერ აპატიებ დედას მაგალითად, თუ საკუთარ თავს არ პატიობ და საკუთარ თავს ვერ პატიობ რაღაცეებს და შენ თავს რო აპატიო რაღაცეები, მაშინ ჯერ უნდა დაინახო რა გაქვს აპატიებელი, ჯერ უნდა დაინახო რასაკეთებ არასწორად, ხო? უნდა დაი თვალებში უნდა შეხედო შენს თავს და უთხრა, რომ ხო, ანა, შენ აქ ესე მოიქეცი და დაგინახე მე შენ და ვიცი, რომ ესე მოიქეცი და სხვა კი არ მოიქცა, შენ გააკეთე ეს პირველ რიგში. მაგრამ ვიღებ თქვათ ამას, ხო? ეს უნდა გააკეთო შენ თავთან და მერე ხდება უკვე, რომ სხვა ადამიანები ისეთ კივს ვერ გაყენებენ, ხო? იმაზე მეც, ვიდრე შენ შეგიძლია საკუთარ თავს მიაყენო და უკვე აღარ მოქმედებს ეს წენები იმ დონეზე, როგორც მოქმედებდა მანამდე, იმიტომ რომ შენი თავი გაქვს ნაპოვნი, ხვდები? აი შენ თავს პოულობ, შენ შეცდომებს, შენ აი დაფარულ ხარებს აღმოაჩენ, ხვდები? და ეს იცი რა მხელა ძალაა. და როცა ესე არ არის, როცა შენ თავს არ ხედავ, ხო, არ უყურებ, გინდა რომ თვალი არიდო,
mere, șenta, șenta, smag, gratis, hoada, mere, bine, ceasmulebi. De dar, avi, megobari, șehoare, bulizi, seniaria, da, am atacul de bi. Da, rota, șenta, sacul de bi, ura, droa, harari, hoada, mere, bzda, acul de bi, da, nu, am istris, harari, energia, imdeni, ramdeni, manam de gac, roai, scha, ba, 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 ramat, renine, sraga, gami, puces, tcuat. E hați avea kit hawk kit hops. Panicuri, șetăbi, zaș potobis, mere, șemo, mrčak, viate, puri negativ, picrebi, sudis, moldeni, dro, da, dro, ami, lag, deba, e, skina, nagi, lag, deba, on, trogorari, ciro. Eș potviti, aș li lobat, horari, nahet, ai, aș sobriva, te srat, oț armoișu, bai, ciro, ai, medame, marta, panica, ho, ai, șemeșinda. Da, șemdeg. Ucaver, ceba, șiși, ho, da picrebi, da șiși imisaro, ar gami meordes isev igive. Anu, adamia se șinero, isev isi ar ceavarde, isev im greșar ceala, isev ar gami meordes, da, anu, șișis isev ar șemeșinde se set doneze. Anu, es mușaops rogor, potuiti aș tu lupăi, pihore, șișis, șiși. Tebit, da, am să aștept să picre bilat, când ai picro, praro ai isevim situația ar gamo ucinde, da, așa jem dekta, ai cei de la gadai aros cu toate emoții biagar că conde, ma cram ai smulodini, șiși, șiși, jos dar ce nili, da, am mit o mai ies ga analize, rot cu at, ce n molodini că cru, iki vi ar mohte, ai ubralot im tar sulis gashine psise, bro, isev cinar dakhte, sis, rața ad adre mohta tkva shen chovrebashi, kho? Magram realurat tkva im shishs tu shen, ai shishis fenomenze minda ram sva videoshi gavaketo chartva, kho? Rotesats shen gai ai amoxni am shishs tkva ra ari, kho? Rogor funktsionirebs. Gai azre bolonde, anu sitzhade modis, ra, iroca shish, sa amoxni modis sitzhade. Da ukoe, tsarmo udgeneli aro, ik kondes, raime, ai, tsarmo udgeneli aro, im shish, isev is shish, imo vides, shentan, ra, moklet. Rode sa tsam shish, sa amoxni, ubralo da, agar arse bopsi, igives ganme urebis shansi, xtebi, tuk isev arse bopsi, igives ganme urebis, ragatsa pikrebi, tar es picreps a gargoli energia zlieri, ho? Es nișnau s-o ai gargoli doneze, tlad vera mohseni. Ki psichica moeria gadala hada gad gad movedi da ga movedi am tgomare obidan, magram arcopila es ai gazre bis ai snobire bis doneze al momhtara, ra? Arvici. Tak, momal și proc arcus picrup ho este avigit, he? Sau că se zahar Ana Mari. Marta le-a pus acum ar tauze ima zerom im moment și satana tot sorat ar movi keții. Ho, anu, es ras nișna, sau nu țarsul și mev reci au reci au situație. Da, un cam acopilo var mero gorț movi keții. Ho, da, atasi varianti șeizele pa șef kmna rom, ai rogor șeizele pot auk atasi opili gavi, rogor upro maga mamat surat mog se uli gavi da se șem de kho, am șem tkho ași cici, ai gagan tavi supleps rai, ciro, ai i situația, ai i ho, tkvat, da, im situația și ai rai, ohoro, ai tkvat, simhdale mkonda, ho, meșe, meșe, da, ho, da, Cvata vermovi keci, rogor caci roi, ho? Ho? Da, mi, ho, ai, tavari problema rari, ciro, negativ ur picreptan da gaușire bitro, adamiani ar igreps gargaveul movelenas, mi uheblobak, bloba, ho, to e bit. Ai, cici s-o vupasu, ho, horo, ai, is im sag etxi, im ragaț concretul sag etxi, me, Chem tav, chemi tavi, ai chemi tavi s mokame deba, unda mi vigoro, diach, movi keci rogorc tkvat shishara. Ho, an movi keci rogorc diach, pasuhis gebolo da zarmaci. Gava gete me es. Ktebi, amis mim gebloba unda ga geto. Dai, dai khuro sesa gitkhi, ro mes gava gete da morcha.
გავაკეთე და ამის შემდეგ უკვე რომ მიღება რომ იწება ამისი იწება უკვე პატიება რა რო აპატიო შენ თავს რო გააკეთე ეგრე მოიქეცი და მორჩა всё გააკეთებული გაკ მოიქეცი ანუ მიიღე რა ანუ აპატიე შენ თავს რო ესე მოიქეცი და ვთქვათ აი როგორ რაღაცაა იცი რომ ადამიანი უნდა იცნობდეს თავის სისუსტეებს სუსტ მხარეებს და ძლიერ მხარესაც თუ კი ის ადამიანს არ უნდა თავისი სუსტი მხარეების მიღება ხო არის მუდმივად იმედგაცრუებული ხო არ ვიცი მომავალში შეიძლება იგივე ჩაიდინო მაგრამ თუ კი იცი შენი სუსტი მხარე ვთქვათ იცი რომ აი აი რაღაც მიჭირს ამის კეთება რა მიჭირს ვიცი ჩემზე უკეთესად არავინ არ იცის ვთქვათ ამბობ ხო ვერავინ ვერ მეტყვის ეხა სხვა მიმითითებს მაგრამ მე ხო უკეთესად ვიცი რომ ჩემი სუსტი მხარეა ხო მიღებული გაქ შენი სუსტი მხარე როდესაც მიღებული გაქ შენი სუსტი მხარე მხოლოდ მაგის შემდეგ შეგიძლია რომ თქვათ ეს გამოიყენო ჩაანაცვლო ძლიერი რაღაცეებით ხო კომპენსაცია მოახდინო და ასე შემდეგ მიღებული რომ არა გაქვს შენი სუსტი მხარე და არა არა მე ასე არ უნდა ვიქცეოდე და მორჩა და ეს არის კატასტროფა ვთქვათ ხო გემართება იმედგაცრუება ხარ ემოციებში და ნეგატივში მუდმივად იმედგაცრუებული ხარ ანუ შენი თავით ხდები აი შენი თავისგან სხვას ელოდები და არ იღებ ამ სხვა რაღაცას. არ იღებ იმას, რომ აი ამ რაღაცაში დიახ, რაღაცას ისუსტე გაკ. არა გაკ ამის მიმღებლობა. ხვდები? მაგრამ შეიძლება სხვა რაღაცა გაკ ძლიერი, ხო? ამიტომ თქვენი სუსტი მხარები უნდა მიიღოთ, გაიცნოთ რა თქვენი თავი, რომ ეს იმედგაცრუებული არ იყო, თქვათ, ხო? მიიღო, რომ ხო აი აქ სისუსტე მაგ, აი აქ ვიღაცა ეხა აი აი აქ რომ მოვიდეს ვიღაცა ეხა შემეჯიბროს რაღაცა ვთქვათ, ფიზიკაში, ნუ არ ვიცი რა, სუსტი ვარ ამ საკითხში, ხო? მაგრამ ვიღაც ადამიანს არ უნდა, ანუ არაფერში არ უნდა რომ სუსტი გამოჩდეს, ხო? იმიტომ რომ ამას მიიჩნევს რაღაცა კატასტროფად, რომ ვარა, როგორ არ უნდა ვიყო. სუსტი, იმიტომ რომ არ აქ თავისი პიროვნების მყარი სიმყარის განცდა რომ მე ეს თუ აქ თუ სუსტი ვარ ეს იმ არ ნიშნავს რომ აი რაღაცა ვთქვათ მაკლია და ან ხარვეზი მაქვს ხო მე მაქვს ჩემი თავის განცდა თლიანობაში ამიტომ ეს არ არის პრობლემა ხვდებით ამიტომ აი დაიწყე საკუთარი თავის გაცნობა რა აი აი აქედან უნდა დაიწყო მაინც დაკ ყველაზე კარგი ხარო ნინი მადლობა არ ვიცი რამდენად ყველაზე კარგი ვარ მაგრამ ხო, ეხა უყურეთ რა. ნეგატიურ ფიქრებს ისე რომ მიუბრუნდეთ, ნახე? ადამიანი ფიქრობს, ცხოვრობს აი ფიქრების სამყაროშია რა, მუდმივად. და ამუშავს, ატრიალებს, ატრიალებს ამ ყველაფერს და ხშირ შემთხვევაში არის როგორც თქვათ, გახსენება, რომ აი წასულში რატო არ მოვიქეცი ისე როგორც მინდოდა და ასე შემდეგ. ასევე არის კითხვები, აი პირდაღებული კითხვები, რომ რატო მოხდა ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში? ხომ შეიძლება სხვანაირად მომხდარიყო? ნეტავესი არ მომხდარიყო? და ასე შემდეგ. ერთი წამით. არ გვინდა სარეკლამო კომენტარები. ხო, კითხვებს ვას ადამიანი, რატო? და ძირითადად ეს კითხვა მე ჩემს კლიენტებთან, პაციენტებთან აუცილებლად გვაქვს ხოლმე ამ თემაზე განხილვა, იმიტომ რომ მადლობა თეონა. კითხვები მუდმივად არის, რომ აი რატომ და ეს რატომ? ნახე? მათაც ვეუბნები ხოლმე, ხო? მე ვისაც ვმუშაობ, რომ რატომ კითხვაზე? როგორც წესი, პასუხი არ აქვს კაცობრიობას, ხო? რატომ მოხდა ის რაც მოხდა? რატომ გავჭდი ამ ქვეყანაზე? რატომ არის დედამიწა ისეთი როგორიც არის? რატომ არის ჩვენი მთავრობა ისეთი როგორიც არის? იცით რა არის? აი ეს კითხვა არის როგორი რაღაცა, იცი რომ არა მაქვს საკმარისი ცოდნა და ამიტომ არა მაქვს პასუხი, ხო? არ ვიცი. ან უყურე ადამიანის ვავს კითხვას და
თვითონვე პასუხობს თავისივე ფიქრებში. მოაქვს 1000 ვარიანტი, არგუმენტი, რაღაცა. მაგრამ ეხა რაზე დაუფიქრდით, ნახე, თუ კითხვა სვავ, ესე იგი არ იცი პასუხი, ხო? ანუ ვინც პასუხობ, ისიც ხო შენ ხარ. და არც იმან არ იცის პასუხი, არ ეცოდინება. ანუ შენ როცა კითხვა გაქვს, ეს უკვე ნიშნავს, რომ შენ პასუხი არ გაქვს. ძალიან მარტივია, ხო? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, პასუხი არც არასდროს არ გექნება, ვთქვათ. რაღაც საკითხებს შეიძლება არც არასდროს არ გქონდეს, მაგრამ რაღაც საკითხებს შეიძლება გქონდეს. ამიტომ უყურეთ ძალიან მარტივად მოაგვარებთ საკითხებს. თუ კითხვათ, კითხვა გაქვს, რატო ხდება ჩემს ცხოვრებაში ეს ყველაფერი, რატო მოხდა ჩემს ცხოვრებაში? თუ კი იტყვი, რომ არ ვიცი. არ ვიცი ჯერჯერობით. მე ვსვავ კითხვას და მე ვერ პასუხი როგორ მექნება, ხო? ანუ ცხოვრებაში, აი თუ დაიცდი, გააჟღერებ კითხვას და დაიცდი სიმშვიდით. პასუხი მოვა თვითონ. ხდებით? და რომ პასუხს ეძებს უკვე, შენი შინაგანი, სამყო, შენი ქვეცნობიერი ეძებს ამ პასუხს. და პასუხი ასე ვთქვათ, შენ შემოგხვდება წინ. ამიტომ დასვით კითხვა და გაჩუმდით უბრალოდ. ხო? დაელოდეთ, რომ პასუხი მოვიდეს. პასუხი ან მოვა, უბრალოდ ცუნდით, ახ შეიძლება უბრალოდ მიაბიჯებდე და უცებ მოვიდეს. აი ცოდა, განათება რაც არის, ხო? გამონათება. ან შეიძლება ცხოვრებამ გაქცეთ პასუხი. ხდებით? აი ცხოვრებამ დაგიბრუნოთ პასუხი, რომ რატომ იყო ესე, თქვათ, როგორც იყო. როცა საკმარის გამოცდილებას და ცოდნას დააგროვებ, პასუხი მოგეცემა, მაგრამ ამ ეტაპზე თქვენ თავს უნდა უთხრათ, რომ არ ვიცი ამის პასუხი, რატომ მოხდა ჩემ ცხოვრებაში ის, რაც მოხდა, ამის პასუხი არ მაქვს. თქვენი ტვინი მოგატყუებთ, ნახე, იმ მომენტში თუ პასუხებს ძებნას დაუწყებთ, რომ აი იქნება ამიტო, იქნება ეს. იმიტომ რომ ყველა პასუხი შეიძლება იყოს სწორი. ლოგიკურად, ანუ ლოგიკა არ მუშაობს ხოლმე. შეიძლება ყველა პასუხი იყოს მისაღები, რომ ლოგიკურად დაალაგო რა. ამიტომ ესე იგი არც ერთი პასუხი არ არის მისაღები, ხო? თუ პასუხმა რაღაცა რეზონანსი არ გამოიწვია შენში და აი რაღაცა შენ სიმებს არ შეეხო, სულის სიმებს. ესე იგი ეს პასუხი მე არ არის სწორი, ერთი. ან მზად არ ვარ მე ამ პასუხის მისაღებად. ჩემში რაღაცა არ დამწიფებულა. ამიტომ ვიღაცა სხვამაც თქვათ, რომ გითხრას პასუხი და ის ძალიან სწორი პასუხი იყოს, თუ შენ ამისთვის მზად არ ხარ და ეს პასუხი შენთვის მიუღებელი არ მიიღებ უბრალოდ. ვერ გაიგებ. ხვდებით? აი არ მოხდება რეზონანსი, არ მოხდება დაჯახება ამ პასუხთან და აი შეხვედრა. ანუ და შეხვდება პასუხს, ხო? ვერ გამოჩიჩქნი, ვერ მოიძიე, ვერ ახსნი სიტუაციას. ხვდებით? უნდა შეხვდე პასუხს. ამიტომ ერთ-ერთი საკითხი არის სწორედ ეგ, რომ რატომ კითხვას დაანებეთ თავი. აბა ეხლა რო დამიწეროთ თქვათ, ხო? ვისაც თვით რომ თქვენ ცხოვრებაში გაწუხებთ ნეგატიური ფიქრები, ძირითადად აი ვისაც შეუძლია თქვათ ამის დაწერა, რას უკავშირდება ხოლმე ძირითადად აი ეს ნეგატიური ფიქრები? რაზე არის კონცენტრირებული, ხო? და თქვენივე მსჯელობით ან ხედვით, ხო? თუ შეგიძლიათ დააფიქსიროთ, რომ რა თავარ, აი ბევრი ხო არის ეს ფიქრები, ხო ქაოსურია, რა თავარ პრობლემას შეიძლება ეხებოდეს, აი რა მოუნელებელ საკითხს ან რაღაცა პრობლემას შეიძლება ეხებოდეს კონკრეტულს, ხო? თუ გაქვთ ამის ხედვას, თუ დააფიქსირებთ. მნიშვნელოვანია, აბა. ცადოთ. ეხა უყურეთ როგორ არის, ხო? ხშირ შემთხვევაში ორნაირად არის რა. ერთი ვარიანტი არის ხოლმე, რომ ადამიანი, ვთქვათ, ეხა რო ფიქრობდე ფიქრისთვის, რო გქონდეს დრო ნეგატიური ფიქრისთვის, უნდა გეცალოს კიდევაც, ხო? ვთქვათ. ანუ ძალიან მაცდუნებელია პირადულს ეხებაო ნანუკამ. ძალიან მაცდუნებელია, რომ ამ ფიქრებში იყო ჩაფლობილი. ხვდები და ამას აკეთებდე შენ, ან ნეგატიურ,
ანუ ნიშნობა არა ნეგატიურ პოზიტიურ, ანუ ფიქრებში ტრიალებდე და ამ ფიქრებს ფიქრობდე, ხო? ბაცნუნები ეკიზიდავს, თითქოს გინდა რომ ამას აკეთებდე. ხო, აი რაღაც შენ ჩვევა თითქოს, აი შენი ყალიბია, რომელშიც ჯდები და ამას აკეთებ. და უყურეთ მნიშვნელოვანი ძალიან გადამწყვეტი საკითხი რა არის აქ. ბევრი ადამიანს გამსმენი ეგეთი რაღაცა, რომ აი ნეტავაი ეს ფიქრები ვიღაცამ თავიდან ამომაგლიჯოს, არ მინდა ვთქვათ. ან აი რაღაცა ხდები ეს ფიქრები არის და აი თავისთავად მოდის და თავს არ მანებებს. ხო? ეხა უყურეთ რა პრობლემა რა არის. როგორც კი შენ გააცნობიერებ, რომ ეს ნეგატიური ფიქრები თავისთავად კი არ ხდება შენს თავში, არამედ ამას შენ აკეთებ. ანუ მე ვაკეთებ ჩემს ფიქრებს. მე ვქმნი ჩემს ფიქრებს. ანუ მე ვფიქრობ. მე კი არ ვარსებობ და ფიქრები თავისით კი არ მოდიან ჩემს ცხოვრებაში. მე ვფიქრობ. მე მიყვარს და შეყვარებული ვარ ნეგატიურ ფიქრებზე. გიჟდები, ეს ჩემი ჰობია, რომ ვიფიქრო ნეგატიურად. მე ამით ვარ დაკავებული, თქვათ. ეს გაძლევს შესაძლებლობას, აი თუ კი შენ უდგები პრობლემას, რომ მე ნეგატიური ფიქრები ტვინს მიბურღავს, ეს ვიღაცამ ამომაძიძნოს, გამიჩეროს ტვინი, გააუქმოს ტვინი, აღარ მინდა შეწყდეს, ხო? წამალი დავლიო, გავითიშო გონება. ამ შემთხვევაში უყურე გამოსავალი, აი რა გავაკეთოთ, ხო? ვი რაღაცა თუ თავისით მოქმედებს ჩემზე, ესე იგი მე აი რა, ან რაღაცამ უნდა მიშველოს, ან უნდა ვილოცო, ან არ ვიცი, ვიღაცა უნდა დამეხმაროს, ან რაღაცა უნდა მოხდეს გარეთ, ხო? მაგრამ მე არ არაფერი შემიძლია ფაქტიურად, ხო? რაღაცა აი მიუწდომელია, აი თავისით ხდება. მაგრამ მე როდესაც აი პასუხისმგებლობას ვიღებ უკვე, როცა ვამბობ, რომ მე ვფიქრობ ნეგატიურად, მე მიყვარს ნეგატიური ფიქრი, გიჟდები, როცა ამას ვაკეთებ. ხო? აი როცა ასე მიუდგები ამ საკითხს, რომ დიახ, მე მინდა ხოლმე რომ ვიფიქრო ნეგატიურად. მინდა რომ თავი გავიმწარო, ძალიან ხშირად აი უბრალოდ დაუკვირდით. რაღაცა ხო მოხდება, თქვათ, აი პირადულსო, ნანუკამ რომ მოგწა, პირადულს ეხება. ძალიან ხშირად ადამიანს უბრალოდ არ უნდა, რომ კარგა პოზიტიურ მიმართებაში, აი არ უნდა, რომ ამ პრობლემას მოციუნდეს და უნდა, რომ აი ამ ეს საკითხი ძალიან გადიდებული ქონდეს და თავის ცხოვრებაში იყოს, თითქოს ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს საკითხი, ეს თქვათ, პირადული აიღოთ, პირადი ცხოვრება, ხო, თქვათ, ურთიერთობები და აი ამ ურთიერთობებში იყოს ჩაჭერილი, რომ აი რაღაცა საშინელება ხდება და რაღაცა საშინელება არის მის ცხოვრებაში და აი ეს ატრიალოს, აი არაფრით არ გადააგდოს, აი არ უნდოდეს ამ ფიქრების მოშორება. აი თუ თქვენ თავს კარგად დააკვირდები და პასუხს გაგცემთ რა, რომ გინდა რომ შენ ამას ფიქრობდე, პასუხი არის ხოლმე რომ კი მინდა რომ მე ამაზე ვიფიქრობდე. სიღრმისეული პასუხი ეგ არის. მინდა რომ აი ესე ვფიქრობდე ნეგატიურად და აი გავიმწარო თავი, მინდა. ანუ იცი რა მინდა რომ გააცნობიერებთ, რომ აი ნიშნული ის კი არ არის თქვა რა პრობლემა მაქვს, არამედ რას ვუკეთებ ჩემ თავს. ხშირ შემთხვევაში მე მინდა რომ ჩემი თავი გავამწარო. კი, ეს არის სიკვდილის ინსტინქტი, ხო? აი როგორც სიცოცხლის ბედნიერებისკენ სურვილი არსებობს, ასევე არსებობს თანატოსი, ხო? სიკვდილისკენ სწრაფვა ადამიანის. გაამწაროს თავისი თავი, ხო? აი რაღაცა გატანჯოს, დატანჯოს, აი მაზოხიზმი რაც არის, ხო? რითი იხსნება ეს, ხო? რატომ მიდა მე შემი თავი გავამწარო, დავტანჯო? დიახ, არსებობს ადამიანის ცხოვრებაში ეგეთი რაღაცა. ადამიანს უნდა თავისი გაამწაროს და დატანჯოს. და მეტსაც გეტყვით, უყურეთ ურთიერთობებში, ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანი ვერ ეგუება, რომ ურთიერთობა იყოს ნაზი შვიდი წყნარი ჰაეროვანი, აი
ბედნიერი რა, ვერ გუება, არ შეუძლია. Და ძებნის მიზეს, რომ თავისთავად გამწაროს პარტნიორიც და ერთმანეთში წარმოშვას კონფლიქტი. მე ამ კონფლიქტის შედეგად უყურე იღებს იმას, რომ აი რადგან კონფლიქტია, თქო ის დავტანჯე, აი ეს იგი იმას მე ვუყვარვა, რადგან დავტანჯე ჩემაინ ჩემთან არის. ეგ ერთი, მეორე, ანუ ან როცა დატანჯავს თავის თავს, ხო? და თქო გამწარებულია პარტნიორზე, ვაიმე, ფოტოები აქვს, აი ხა მღალა ტოპს იქნებ ვიღაცა, ამ მომენტში გრძნობს სიყვარულს. მე პარტნიორისადმი შეიძლება ხვდებით, რომ აი როცა ნერვიულობს ტანჯვაშია პარტნიორისადმი ფიქრებით, მაშინ გრძნობს და გონია რომ მაშინ უყვარს. როცა მშვიდად არის და თქვა ამ ეს ადამიანთან იდეალურად არის, შეიძლება ფიქრობდეს რომ მე იქნებ და თუ არ მიყვარს, რაღაცა რაღაცა ვერ გრძნობ, არ მაქვს გრძნობა სიყვარულის. რატო? იმიტომ რომ აი და მე ეიწოვს ამას. მე უკვე რა ხდება? პარტნიორს ეხდება გადაბრალება. შენ რაღაცა მე მგონი გზომები გაგინელდა. არამედ არადა რეალ პარტნიორში ხდება ეჭვის შეტანა. ხდები? არდა რეალურად საკუთარ თავში აქ ადამიანს ეჭვი. მე თვითონ ნეტა ეჭვი ეპარება თავის თავში. მინდა ის ადამიანი და ხდება პარტნიორზე მიწერა ამ თავისი ფიქრების. ანუ ადამიანი მიდრეკილია. ერთ-ერთი მიდრეკილება, როგორც არის სიცოცხლისკენ ბედნიერებისკენ წრაფვა, ხო, ადამიანის. ასევე აქ ადამიანში ჩადებული არის თანატოს სიკვდილისკენ წრაფვა რა და ტანჯვისკენ, და ტანჯოს ადამიანს საკუთარ თავი გამწაროს და არ ვიცი, აი გამოძებნოს და იყოს მსხვერპლი და აი ტანჯული ცხოვრებაში. ამიტომ თუ ამას აღმოაჩენ საკუთარ თავში, წინ გადადგმული ნაბიჯია. მე სულ ცუდად ვფიქრობ ჩემ თავზე, ასე მგონია რომ ცუდად უნდა გავხდე და რომ ვუსაფრდები მე ვხდები. ხო, ნინა, ეს შიშებია ალბათ, ხო? როგორც მე ვხდები, ანუ ვფიქრობ, რომ აი ცუდად უნდა გავხდე, ეს ფიქრები გაგუარყოფითი ფიქრები და მე მართლა ცუდად ხდები. ხო, აი, იცი როგორი რაღაცაა, რომ აი ცუდად გავხდე აქ ადამიანს ესეთი ფიქრები. და როდესაც აი რა ხდება, იცი რომ აი ამ ეს ფიქრი ხდება შენთვის დამაჯერებელი. შენ იჯერებ, რომ შეიძლება ცუდად მართლა გახდე. მე ამ ფიქს უწებ ბრძოლას, რომ არა იქნება არ გავხდე, აი მე ანუ კონფლიქტში შედიხარ ამ ფიქრთან, ხო? მაგრამ მაინც დამაჯერებელია გარკვეულწილად, რომ შეიძლება ცუდად გახდე და ეს იწყოს შფოთვას შენ სხეულში, ხვდები? შენ სხეულში გარკვეული გამოვლინებები შეიძლება დაიწყოს, ხო? არ ვიცი, სხვადასხვა სახის. და ეს კიდევ ხდება დასტური, რომ აი ცუდად ხდები, ვთქვათ. აი ემოცია, აი რაღაცა მჭირს, აი ნახე რაღაც დამემართა და ჩაკეტილი წრია, რომელშიც ადამიანი ტრიალებს, რა. მაგრამ აქ მთავარია რომ გააცნობიერო, რომ აი ეს ფიქრი რომელიც შენ ამოგდის თავში, ხო? ნეგატიური ფიქრი, ხო? ეს ფიქრი გაშინებს ისევე როგორც რაღაცა სხვა რაღაცა შეგაშინებს. ანუ ფიქრი აი უბრალოდ მოსაზრება გაშინებს. ჩვეულებრივი მოსაზრება. აი მე ხა რა ნებისმიერ რაღაცა შეგვიძლია და აი ნებისმიერ ადამიანმა ვინც ხა მიყურებთ გაიფიქროთ თავში, ხო? მაგრამ ამ თავში, რასაც გაიფიქრებ, ამის არ გჯერა და არ გაშინებს. მაგრამ როგორც კი დაიჯერებ, შეგაშინებს, ხო? ეს საკითხი. და როგორც კი დავიჯერე და მე ამან შემაშინა, ხო? ამ შემთხვევაში უკვე შიში იწყებს მუშაობას და შიში ჩემს მართვას იწყებს, რა. ანუ არც ფიქრები ვიცი როგორ მუშაობს, არც შიში ვიცი როგორ მუშაობს. ამიტომ უბრალოდ მართული ვარ რა მათ მიერ. და არც ის ვიცი რომ ეს ფიქრებსაც მე ვაკეთებ, მე ვფიქრობ და შიშსაც მე ვაკეთებ. ასე რომ თქვათ. ანი როცა ხვები არ გაძლევენ იმის საშუალებას რომ გაატარო ცუდი ფიქრები. და სულ რომ გახსენებენ და გძაბავენ, მაშინ უნდა ქნა. ანუ რას ნიშნავს გაატარო ცუდი ფიქრები? რაიციან თავში შენ რა ფიქრები გაქვს? თავში ხო არ გიზიან, თქვათ ადამიანები. აი, როგორ ხდება, რომ არ გაძლევენ, რომ გაატარო ცუდი ფიქრები?
ანუ საუბრობ ნანუკა ამის შესახებ შენ რო აი ხამას ფიქრობ და ასე შემდეგ, ანუ დამი კონკრეტი, აბა კარგად ვერ და გავიგე. ეს ყველაფერი აღმოვაჩინე, ვაღიარე და მე როგორ დავაღწიო თავი ამ ამბავს. ეს რა თემას ეხებოდა, მაკა, ეხა გამახსენე. რისი აღმოჩენა გვინდოდა და აღიარება. საერთოდ ის რაღაცეები გვაწუხებს, რასაც ადგილი არ აქვს მიცემული ჩვენს ცხოვრებაში და რასაც ვუარყოფთ. უარყოფა გვაქვს ის მიმართაც. როგორც კი მე თვალებში შევხედავ და ვაღიარებ ჩემს საკითხს, რომ ხო, აი ჩემს ცხოვრებაში ხდება ეს რაღაცა, ხო? და დიახ, ანუ ვაძლევ უფლებას, ვაძლევ ადგილს, რომ ჩემს ცხოვრებაში ხდება, ანუ ვაძლევ ადგილს, რომ ჩემს ცხოვრებაში ხდებოდეს ეს რაღაცა, ხო? ამ შემთხვევაში უკვე თვალებს ვუსწორებ, ხო? უკვე მე ეს რაღაცა აღარ მტანჯავს. იმიტომ რომ ვიღებ, თუ მივიღე, აღარ მტანჯავს. და მეტიც ნახე, მიუღებლობით საერთოდ არანაირი პრობლემა არ წყდება. თავარი უარყოფითი ფიქრების საფუძველი არის უკმაყოფილებაში, ანუ უკმაყოფილო ვარ ჩემი თავით, ჩემი ცხოვრებით, რაც ჩემი ქმრით, ჩემი შვილებით, ჩემი სამსახურით, რაღაც ჩემი წარსულით, ჩემი ქმედებით, ჩემი, მოკლედ, უკმაყოფილება მაქვს, ხო? ეხა უყურეთ, უკმაყოფილება როცა მაქვს, წინ ვეღარ მივდივარ. ანუ აი გინახიათ ადამიანი, ვინც მიზნებს აღწევს, წარმატებას აღწევს, რაღაცებს იღებს ცხოვრებაში და ამას აკეთებს უკმაყოფილოდ. უბედურია უკმაყოფილოა, მაგრამ თან აღწევს ამ საკითხებს. არ არსებობს, აი თუ კი მიზანს მიგიღწევიათ, თქვენ თვითონ გაიხსენეთ, აი ნებისმიერ თქვენი სიტუაცია. თუ კი რაღაც მიზანს მიაღწიეთ, თქვათ, შენ ამაში უკმაო საშინელებას, საზღრობას ვაკეთებ, თან ამ საშინელებაში ხარ და უკმაყოფილებაში, რა როგორი ვარ, რანაირი, როგორ, აი თქვათ, გინდა რომ გამოხვიდე, არ ვიცი. სიტყვით. და შეიძლება თავით ხარ უკმაყოფილო, რა სულელურად საუბრობ, არაფერი არ ვიცი. შეიძლება რომ მიზანს მიაღწიო? ხო? მარტივი მაგალითია, მაგრამ აი ნებისმიერი მიზანი აიღე. თუ კი ადამიანი მიზნებს აღწევს, ეს ადამიანი უკმაყოფილო არ არის ამ პროცესში, როცა მიზანს აღწევს. ანუ უყურეთ, ჯერ უნდა იყო ბედნიერი და ბედნიერი რო ხარ, მე ლამაზდები. ანუ აი თუ კი ადამიანს უნდა რო აი ლამაზი ვიყო, ლამაზად გამოვიყურებოდე და მე ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი. ვთქვათ, ამბობს მარტივი მაგალითი. მაგრამ არასდროს არ არის ესე. აი ქალები მიყურებთ, ხო? ვთქვათ, დედრობით ის გესი უმრავლესობა. აი თქვენი სიტუაციები გაიხსენეთ, ხო? აი როდესაც ლამაზად გამოიყურები და მოგწონ შენი თავი, რეალურად შენ უკვე ბედნიერი იყავი, სანამ შენ თავს მოკაზმავდი რაღაცეებით. ხდები, უკვე გქონდა ეს ემოცია, რომ მე აღმოაჩინე, რომ უი რა ლამაზი ვარ თურმე. მოღუშული და უბედური სახით კი არიყავი და შეიხედე სარკში და ვაი მე რა ლამაზი ვყოფილა და ამან კი არ გაგაბედნიერა. ხო? არბეთ, უკვე იყავი და მე დაინახე, რომ უი ლამაზიც ვარ, ამაგარია. ხდები, ანუ რისი თქმა მითა, ნახე? ადამიანი ისახავს თქვათ რაღაცა მიზანს, ნებისმიერ მიზანს თქვათ, ავალაგო ურთიერთობა, რაღაცა, რაღაცა. სანამ ან ამას რომ მივაღწევ, როგორ მუშაობს გონება, ნახე? მე ვიქნები ბედნიერი, კმაყოფილი, არ ვიცი, ლამაზი, ეს მექნება, ის მექნება, მაგრამ არის პირიქით. ანუ ჯერ მე უნდა ვიყო ბედნიერი, კმაყოფილი, პოზიტიური და საკუთარ თავის თქვათ რწმენა მქონდეს ასე შემდეგ და მე მივაღწევ იმ რაღაცებს, მე მომეცება. ხვდებით? რატო? იმიტომ რომ მე რეალურად რომ მიზანს მივაღწიო, მჭირდება სწორ ძალა. და ძალა რა არის? ძალა არის ეს, რომ მე უკვე ბედნი, ჩემი ემოციები, ჩემი ბედნიერების დონე, ჩემი
ძალა, ჩემი მხნეობა, ვთქვათ, ჩემი პოზიტივი არის ჩემი ძალა, რომელიც მაღწევინებს ამ მიზანს. ჩემი ნებისყოფა, ჩემი ძლიერი თვისებები არის რაც ამ მიზანს მიმაღწევინებს. ხვდებით როგორ არის? აი, ძალიან მარტივი საკითხია, მაგრამ თუ მე უბედური ვარ, უკმაყოფილო ვარ, ნაწყენი ვარ, ჩემი თავი კიცხავ, რანაირი ვარ, რას ვგავარ, არ ვიცი, წესერად იმას ვერ ვაკეთებ. როგორ აი მიდას, რითი მივახწევ, რითი? აი რა დამეხმარება, რაც მე მიზანს მიმაღწევინებს. ხვდებით? იგივე ავიღო თქვა ადამიანზე, ვისაც უნდა რომ ყავდეს მეწყვილე, თქვა პარტნიორი, უნდა რომ შეყვარებული ყავდეს, ვიღაცა უყვარდეს, სიყვარულში იყოს და არის აი მოწყენილი, რაღაცა დათრგუნული, ნეგატიური, რაღაცა პესიმისტური, დეპრესიული და ფიქრობს, რომ აუ, აი შეყვარებული რომ ყავდეს და რომ მიყვარდეს, ვიღაცა რა ბედნიერი ფიქნებოდი. აი ეს ვიღაცა როგორი ბედნიერია, რომ ყავს მეორე ადამიანი და რაღაცა და რაღაცა. მაგრამ რეალურად სიყვარული რო შედგეს, ხო? ჯერ ადამიანით ბედნიერია, ვიღაცამ რო შეგიყვაროს, შენ უნდა იყო აი ბედნიერ მდგომარეობაში რა. აი კარგ მდგომარეობაში უნდა იყო, შენ ნამდვილ მდგომარეობაში უნდა იყო, რომ ვიღაცამ შეგამჩნიოს და მოხდეს შეყვარება. შეყვარება არ ხდება ნეგატიურ მდგომარეობაში, როცა ხარ. ამ დროს პირიქით მოიზიდავ ნეგატიურ, პესიმისტურ და დათრგუნულ მამაკაცს მაგალითად. ვიღაცა გაუბედურებულ ადამიანს, ხვდებით? ანუ არ მოგაქცევს ყურადღებას, რომ ნეგატიურ ყავი, ცუდად ხარ, არ მოგაქცევს ყურადღებას, არავის არ მოუნდება ესეთი ადამიანი, ხვდებით? ამიტომ, ანუ რისი თქმა მინდა ეს მაგალითები რატომ მომყავს? ჯერ საჭიროა რომ ანუ განწყობაზე იმუშაო. ჯერ საჭიროა რომ თქვათ ხალისი გქონდეს რომ მიიღო რაღაცა კარგი მაგალითად. ჯერ საჭიროა რომ თქვათ აი მაწუხებს თქვათ წონა ჩემი თქვათ, ხო? ვა რაღაცნაირად ზედმეტი წონა მაქვს თქვათ ვამბობ. უკმაყოფილო ვარ, ვიყურები, მეზიზღება ჩემი თავი. და აი ზიზღით, მთელი ამ ზიზღით, გამწარებით ვცდილობ დავიკლო, მაინც შევჭამ რაღაცებს, რომ შევჭამ, მე ნერვები მეშლება, ემატება დანაშაულის განცდა, ჩემ თავს მე ვეჩხუბები საშინელად, მძულს ჩემი თავი რა საშინელი ხარ, ანა, ვერ მიაღწიე რაღაცებს და როგორ შეიძლება ხა მე აი ამ ასეთი განწყობით როგორ შეიძლება რომ მე სასრული წონა მივიღო თქვათ, ხო? მე ჯერ უნდა მომეწონოს ჩემი თავი. ნუ რა როგორიც ვარ, ასეთი ვარ, ვთქვათ. მოდი რა, აი როგორიც ვარ, ესეთი გავხდები ლამაზი. ხვდები? და აი ამ განცდით, ვთქვათ, რომ აი რაღაცას ისე ჩავიცმევ, რა ცოტა მომიხდება, ვთქვათ, დავეხმარები ჩემ თავს, ხო? მომეწონება რაღაცას მოვიწონებ ჩემ თავს, ხო? შევიყვა, აი მოვიწონებ ჩემ თავს ისე, ვთქვათ, ზედმეტი წონით. ამ განწყობით ვიწყებ მიზნისკენ სვლას, ხვდებით? და ეს განწყობა მეხმარება, რომ მიზანს მივახციო რეალურად. ანუ უკმაყოფილება არ გეხმარებათ რა. ანუ საბოლოო შეიძლება ესეთ რაღაც ვთქვათ, არ გეხმარებათ. ინცადე მიდრეკილი ვარ უარყოფით ფიქრებზეო. მაგრამ მიდრეკილი, აი მიდრეკილი ვარ, მიდრეკილება მაქვს. აი საიდან ჩამოგ, ეს ხო ჩამოყალიბდა? ანუ ეგეთი გაჩდი რომ მიდრეკილება გქონდა? ანუ აი ჩემაჩვევებმა, აი უყურეთ დღეს მე რასაც ვაკეთებ. დღეს რა პრობლემაშიც ვარ, ხო? ეს გამოიწვია ჩემმა წარსულმა ცხოვრებამ, ქმედებებმა, არჩევანმა, ჩემმა გადაწყვეტილებებმა, ყველაფერმა, ჩემმა ქმედებამ, ხო? მომიყვანა აქამდე. ის თუ მე მინდა რომ თქვათ რაღაცა შევცვალო, და ხა ვამბობ რომ მიდრეკილი ვარ. მიდრეკილი კი არა ვარ, მე ესე ვიცხოვრე, რომ ეხლა ამას ვაკეთებდე. ხვდებით? ანუ რას ვაკეთებდი, რომ მე ეს მიდრეკილება გამიჩდა, ხო? მე სანამ მიდრეკილება გამიჩდებოდა, ვთქვათ, არ ვიცი, აი რაზე ეძახიან ხოლმე, რომ მიდრეკილება მაქვს რისკენ.
სასმელისკენ თქვა, ყავა მიყვარს, მიდრეკილება მაქვს, ხა? სანამ ეს მექნებოდა, მე ხო ამის კეთება დავიწყე უკვე. ხო? აი, შეიძლება როგორი რაღაცა იყოს ისი, რომ მიდრეკილება რაზე ვთქვა, რომ აი უბრალოდ ნეგატიური ერთია, რომ ნეგატიური ფიქრები არსებობს, მაგრამ ნეგატიური ფიქრების მიღმა დგას ნეგატიური ჩამოყალიბებული რწმენა რაღაც, არწმუნებულება. დიდი მსუხე. ეს ფიქრები ხო წრუილწრუილია ბევრია, ხო? ეს არის მსუხე ჩამოყალიბებული რწმენა, მაგალითად, რომ აი არაფერი კარგი ჩემს თავს არ გადახდება არასდროს, თქვა. მე ვარ უბედური. ბედი არ მაქვს, თქვა, ცუდი ბედი მაქვს. ან არ ვიცი, რაღაცა რწმენა მე არ გამომივა ეს არასოდეს, თქვა. ხო, აი მე ხელი მომეცარა და ეს პროფესია დავკარგე სამუდამოდ, თქვა. და აი რაღაც არის ჩაბეჭდილი, კონკრეტული, ხო? რაც მე ჩემს ფიქრებს იწევს და მიდრეკილი იმიტომა, რომ რაღაცა რწმენა მაქვს შიგნით. წმუნებულება მაქვს დიდი, მსუქანი, ხო? რომელიც იწევს წყაროა და მიბიძგებს ამ ფიქრებისკენ. ამიტომ აქ აი მოძებნე, ვთქვა, აი რა არის ეს რწმენები, აი ცხოვრების შეხედული, ცხოვრებისადმი შეხედულებები, რაც ამას მიბიძგებს. ხვდები, აი ამ ფიქრებისკენ მიბიძგებს, ხო? როგორც წესი ნეგატიური განწყობა, ხო? არ გამომდის რაღაცეები. არ გამომდის, არაფერი არ გამომდის, ეს რა არის, ეს როგორი ცხოვრება მაქვს, ეს ცუდია, ეს ვერ გავაკეთე, ის იმაზე ხარ უკმაყოფილოს ამსახურზე, რაღაცა რაღაცაზე რაღაცა ქაოსია, რაღაცები ვერ გადაწყვეტე არჩევანი და აი დაულაგებელი ის მაქვს რა, თქვათ, თავში ქაოსი. და უყურე ფსიქოლოგიც რასაკეთებს, თქვათ, ესეთი ადამიანი რომ მოდის, ალაგებინებ ამ სტრუქტურებს, აი ალაგებ რა, რომ აი ეს ფიქრები, ეს გროვა, ნახე რა შეხება აი ამას კონკრეტულს, ხო? მორჩა, ანუ უნდა აიღო ეს კონკრეტული საკითხი, ემოციების გარეშე შეხედო. მორჩა, მაქვს ეს პრობლემა. არის გადასაჭრელი. ვсё. როგორ გადავჭრა, თქვათ? კიდევ აი ეს გროვა რა შეხება აი ამას, თქვათ. აი ეს რაღაცა ქავს, აი ანაწევრებს საკითხებს, ყოფ და არქმევ სახ კონკრეტულ პრობლემებს არქმევ რა, რაც გადასაჭრელი გაქვს რა. როგორც კი დასავ საკითხს, რომ აი ეს გადასაჭრელი მაქვს და აბა რა ვქნა, როგორ აი ძალიან ძნელი და რაღაც წარმოუდგენელი თან უნდა გეჩვენებოდეს, თუ კი საკითხი დასვი, ნელ-ნელა აუცილებლად იმუშავებს ფსიქიკა და გონება, რომ რაღაცა გზები მოძებნოს, გამოუვალი არაფერი არ არსებობს. ანუ სულ რომ განვლილ და წასულ პრობლემას უბრუნდებიან და იძულებულს ხდიან შაგაბან საუბარში. რაღაც ზონზე ფსიქოლოგიური შეწყვილება როცა არის. Ну, ანუ აი ეგეთი რაღაცა თუ ხდება, უნდა მოშორდე ეგეთ ადამიანებს რა. აი რა შეიძლება მეტი გააკეთო ხა. ვიღაცა თუ დაგდევს და მუდმივად გელაპარაკება, რომ აი რა საშინელმა მოხდა, გახსოვს, ну, აი რა უნდა გააკეთო, ხო? ანუ გააჩუმო ეს ადამიანი, იგნორი გაუკეთო, ან მოშორდეს ამ ადამიანს, ხო? როგორ მე თავი დააღწიო, ვინ არიან ეს ადამიანები? რატო გიწევს მათთან კონტაქტი, ხო? ოჯახის წევრები არიან, ხო, სავარაუდოდ. იცი რა, დაანებე მათთან ბრძოლას თავი და უბრალოდ თავი აარიდე. კი არ ებრძოლო და კი არ ეცადო. ისინი დააჯერო, ისინი დაარწმუნო, რომ ამას ნუ გიკეთებენ და რომ ეს არასწორი, ანუ რაღაცაში კი არ ეცადო, რომ დაარწმუნო ეს ხალხი. არამედ უბრალოდ, აი ტექნიკურად უბრალოდ ეცადე, რომ აი რაღაცა მოიმიზო და უბრალოდ გაქრე ხოლმე იმ მომენტში, როცა ამას აკეთებენ. მე მაგალითად ბიზნეს მიღწევის კბობა არ მაქვს. თითქოს მეთაკლება ამით გახარება და ხმამაღლა დაფიქსირება. შენ თავთანაც გეთაკილება? შეიძლება სხვა ადამიანებთან გეთაკილებოდეს დაფიქსირება, იმიტომ რომ იქაც რწმენები არსებობდეს, რომ აიცი რა, მე თუ ამით, თქვა, ცუდია, როცა შენი მიღწევებით
კბები და ტრაბახობ და ამას ხვები ხედავ, აი სხვებთან ერთად რომ აი თქვათ ვიღაცა თუ მოწყენილია ხო და უბედურია თქვათ ხო იმ კონკრეტულ მომენტში უბედური ბჭყალებში ხო და უცებ შენი იმასთან კბებოდე შენი წარმატებით რაღაცა არაეთიკურიც არის ხო ცოტათი არ ვიცი აი ეგეთი რაღაცა შეიძლება იყოს თავზე ან რატო უნდა მოახვიო თქვა სხვა ადამიანს რო რაღაცა ხო შეიძლება ერთი ადამიანი იყოს მარტო რომელსაც გაუზიარებ და უკვე საკმარისი იქნება რომ აი მე თქვა აი ეს რაღაცა მქონდა და ძალიან გახარებული და ბედნიერი ვარ ხო ადამიანი ბედნიერების დროსაც გიცოდოა მარტო როცა არის ხო და ვიღაცას არ უზიარებს ხო მაგრამ რაღაც დონეზე რთული ხდება ხოლმე სხვა ადამიანების ადამიანებმა რომ მიიღონ შენი თქვათ წარმატება, მაგრამ თუ შენ თავთანაც თკბობა არ გაქვს, შეიძლება არ აძლევ უფლებას რო დათკბე ამ საკითხით უბრალოდ, ხო? სხვადასხვა მიზეზი შეიძლება იყოს. ერთი ის რო თქვათ რა არ ვიცი, არ გავთამამდე, მეორე ის რომ არ მეკუთვნის, არ ვიმსახურებ, ხო? მესამე ის რომ ვაიმე ცუდი არ მოხდეს თუ გამიხარდება. აი სხვადასხვა საკითხებია რა, აი კონკრეტულად რა არის შენ შემთხვევაში. რასასიამოვნო შენი მოსმენა ანალალი რო ქურა ხარ ჩემო კარგო. ციცი, სულ რომ ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდე, მაინც იმას გავიძახე იღბლიანი დავიბადეთო თითქოს ამ კოდის ჩადება მინდა და მჯერა რომ მასეა. მაინც იღბლიანი ვარ. ხო. ძალიან კარგი ამის რო აი სიღრმისოლად რო გჯერა ამისი ფანტასტიკური რაღაც არის. გამომდის ანა. ბევრ რამეს ვახწევ, მაგრამ ვერ ვიგებ ხვებივით მიღწევით გამოწვეული სიხარულის გამოხატვა. რატომ არ შემიძლია? შეიძლება ეს ბავშვობიდან მოდიოდეს რაღაც მინცადე, რაღაც ისეთი იყოს, რაც მე არ მახსოვს და ქვეცნობიერშია. კი. ხო, რაღაცა შეიძლება არის, რომელიც არ გაძლევ საშუალებას რომ დატკბი. მაგრამ აი ამის სწავლაც საჭიროა, იცი? მაგრამ ეხა უყურეთ, რეალურად სიამოვნებას გაძლევს მიზნისკენ სვლა პროცესი. და აი უკვე რომ აღწევ, თქვათ და როცა მიაღწევ მიზანს, როგორც წესი ტკბობა გრძელდება, არ ვიცი. წუთები, ან საათები, ან შეიძლება 2 დღე. ცოტა ხანში უკვე, ხო? ის მიზანი იმ ტკბობას აღარ იწვევს, ამიტომ არის რომ მე ადამიანს შემდეგი მიზნის დასახვა უნდა, ხვდებით? ანუ აი მიაღწია და იწამის ბედნიერება გაქვს, მაგრამ გათენად მეორე დღე და ხვდები რომ ჩვეულებრივი მომენტია, ხო აი რა? რა რო ახლა ამას მივაღწე, არც არაფერი. იგივე ვარ, იგივე მაკა ვარ, ვინც ვიყავი გუშინ, ხო? არაფერი არ მომხდარა განსაკუთრებული. ისე ვის ვარ, არაფერი არ შემატებია ისეთი. Ну, რა ვიცი, კარგია რა, რო ამას მივახციე. ხვდები? ამიტომ ეს რაღაც დონეზე ბუნებრივიც კი არის, რომ აი ვერ იქნები, აი არ აქვს მიზანს ეგეთი თვისება, რომ აუ მე ხა გამიხარდ და ბედნიერი მამყოფოს ამან თვეები და წლები. არა, ჩვეულებრივია რა. აღწევ, მიაღწევ ახალ მიზანს და ისახავ მიაღწევ, ხო? თქვათ. და შეიძლება არის ერთგვარი თავდაცვაც, ანუ სიხარული, აი თავსიცავ რა, რომ არ გიხარია, თავსიცავ, რომ აი რაღაცა ცუდისკენ არ იყოს ეს, რომ აი თუ კი გამიხარდება და მე დავტკბები, ეს შეიძლება რაღაცა შიშს უკავშირდებოდეს რა. აი უფრო აქეთ შეიძლება იყოს ბმა, ანუ თავს ვიცავ მე, რომ არ ვტკბები ამ ყველაფრით. ხვდები? სრული ბედნიერებისთვის აუცილებელია, რომ ადამიანისგან ცირეთი აღიარება მიიღო ეს თავდაჯერებულობაშიც დიდ როლს თამაშობს ამ მნიშვნელოვანია. ადამიანისგან. ხო. ალბათ საჭიროა, რომ ადამიანისგან მიიღო აღიარება, მაგრამ ეგ აღიარებაც რისთვის გჭირდება, ეხა სხვების სხვისგან რომ მივიღოთ, ხო? იმიტომ რომ მე ვაღიარო ჩემი თავი. იმან მაღიარა და მე ეხა მე ვაღიარებ იმის გავლით, რომ აა დასტური მივიღე. ხო? თქო, აი უყურე როგორ არის, თუ მე სხვისგან აღიარებას ვიღებ და ეს მომიბრუ ეს მეხმარება იმაში, რომ მე ჩემი თავი ვაღიარო.
მერე უკვე და დავაფასო. ხო? ესე იგი მე ხუსი აღიარება იმისთვის ჭირდება, მე არ მაქვს ჩემი განცდა, მე რა შემიძლია ამის განცდა არ მაქვს და ესე იგი, ანუ აქ მაქვს პრობლემა, ხვდები, ვერ ვხედავ მე რა შემიძლია და რა არა. მაგრამ თუ მე განცდა მაქვს, რომ დიახ, მე ჩემ თავს ვაღიარებ და უცებ სხვამაც მითხრა, რომ უი, რაღაცა რა მაგარი ყოფილხარ შენ ამ საკითხში, თქვათ, ხო? მე ანუ მე რასაც ფიქრობდი, იმის დასტური მივიღე. გამიხარდა. ვა, რა მაგარია, დაინახა მან ეს. ხვდებით? ეს უკვე ადეკვატურია. ანუ მე კი არ ვზივარ იმ ადამიანის აღიარებაზე. არამედ დასტურია და მშვენიერია. ხვდებით? მაგრამ თუ ეს აღიარება მაძლევს მე ძალას, ხო, ამ აღიარების ხარჯზე მე ძალა მაქვს, ეს ნიშნავს, რომ სადღაც მე ძალა მაკლია, იმიტომ რომ შეიძლება არ მაღიაროს ვიღაცამ, ხო? შეიძლება დაავიწყდეს ვიღაცა ჩემი აღება, შეიძლება არც ეცალოს ვიღაცას, ხო? შეიძლება არ მაღიაროს არავინ, ხო? ამ შემთხვევაში რა ვრჩები მე, ხო? ამიტომ ყოველთვის მნიშვნელოვანი არის რა, რომ თქვენი იცოდეთ, რისი გამკეთებლები ხართ რეალურად, რა. აი, როცა იცი შენ რა შეგიძლია, როცა იცი შენ, აი, ყველაზე უკეთო შენ იცი რა შეგიძლია, აი, თვითონ მისმენთე, ხო იცით, აი, სად ხართ მაგრები, სად შეგიძლიათ, სად არ შეგიძლიათ, ხო? რა როგორ გამოგდით, თქვა, აი, ამ ეს თქვენზე უკეთესად არავინ არ იცით, აი, დამერწმუნდით, არც ერთმა ადამიანმა, არც ერთმა, არ ვიცი, პროფესორმა, მასწავლებელმა, თუ რა ვიცი, ვიღაცამ არ იცის ის შენ რა შეგიძლია რეალურად. შენ იცი მარტო და შენ რაც უნდა გააკეთო, როცა შენ ამ ნამდვილ სიძლიერეს თქვა გამოიტან გარეთ, ხო? მე შეუძლებელი ეს იმდენად ნამდვილი, იმდენად მართალია, რომ შეუძლებელია, რომ იქ ადამიანებმა ეს არ დაინახონ, იმიტომ რომ ეს სინამდვილე, ეს ყველაფერი რაც შენში არის და რაც ნამდვილია, იმათ მეორე სხვა ადამიანშიც იგივეა. თუ ის ხედავს ამას, ხვდები? ამის უნარი აქვს ადამიანს. მაგრამ თუ რაღაცებს ეხავ ჯახირობ, ვიგონებ რაღაცებს და არ ეხება სინამდვილეს, ჩემ თავს რაღაცა, აი, იმას რაც ნამდვილად მნიშვნელოვანია, ან დროებით აღიარებას ვიღებ. ან ვიღებ აღიარებას როგორი ადამიანების განიცი, როგორი ადამიანის გარკვეულად შთაგონებას ემორჩილება, ხო, ექვემდებარება და აი უცებ რაღაცა ახრთოვანდა და რაღაცა, ხო, აი გააჩნია ადამიანს, ვისგან ვიღებ ამ აღიარებას, ხვდები? ხო, აი რა კატეგორიის ადამიანებისგან. და მეც ვიჯერებ, რომ ო, მაგარი ტიპი ვარ, ხა იმან თუ მაღიარა, ხო, თქვა, ო, მაგარი ყოფილა. შეიძლება უცებ ისეთ საზოგადოებაში ვთქვა, ისეთ ვიღაცასთან აღმოჩნდე, რომ არაფერი არ ვიყო, ხვდები? ამიტომ არ ვიცი, აი მაინც გადის ეს აღიარება არ აღიარებაზე, საკუთარ თავზე გადის რა. ყველა უნდა იცნობდეს საკუთარ თავს და იცოდეს რა შეუძლია, რისი გამკეთებელია. უმნიშვნელოვანესი საკითხია რა. ეხა ვიღაცა რო გეტყვის, რომ აო, შენ ულამაზესი საოცრებათა მოვლენილი ქვეყნიდან, რაღაცა საოცრება ქალწული ხარ და რაღაცა, ხო, და შენ თავზე ფიქრობ, რომ ხო, ეხა კარგი ვარ, ლამაზი ვარ, მაგრამ იმის თვალში ვარ მე ესეთი. ხვდები? მე თუ დავიჯერე, რომ მე მართლა მოვლენილი საოცრება ვარ და რა ვიცი, მე მოვლენილი ამ ქვეყანას და ჩემზე უკეთესი არავინ დაიარება, ვიღაცა სხვა მეტყვის, რომ აუ, რანაირი ხარ, ეხა საერთოდ სამომწო ხარ დიდად. აი მე უცებ ჩამოვარდა, ხო, ჩემი შეფასება. მაგრამ ვიღაცა მეტყვის ამას და ფიქრობ, რომ აა, იმისთვის ეგეთი ვარ, მაგრამ მე ხო ვიცი ხარ რაც ვარ, ხო, და როგორიც ვარ. ეხა ვინ იცის ჩემზე უკეთ, ხო, თქვათ? არ ვიცი. კარგი, წავიკითხოთ. ანილი თავხსნათ, რომ კმაყოფილი ვართ ჩვენი მდგომარეობით და შემოვიფარგლებით მეგობრების ვიწრო წრით. თითქოს გავიყინერ წერტილში და ნორმალური ასიტუაციაში ძხას ყოფნა. ხო, კომფორტის ზონა არის ლალი და რა
თქმა უნდა უკეთესი, აი თუ არ გაწუხებს თქვა და რაღაცა, მაგრამ თუ უკვე ფიქრობ რომ აი მაწუხებს, აი თითქოს გავიყინე და თითქოს აღა აი მეტი მინდა. ადამიანს ყოველთვის აქ მიდრეკი, ერთის მხრივ რომ მიდრეკილება აქ რომ კომფორტის ზონაში იყოს და თქვა აი უსაფრთხოთ, მეორე მეტი იმს, აი ეს ურთიერთწინააღმდეგობრივი მიმართულებები არის ეს კონფლიქტი ადამიანში. მეორს მხრივ უნდა რომ წავიდეს ახალი მეტი მიიღოს, დაიპყროს ტერიტორიები, სხვა ადამიანები, ახალი ხალხი. რა თქმა უნდა, ლალი ხო ზოგადად, რაც მეტ აი უკვე რასაც ვაკეთებ, უკვე ვინ ადამიანებსაც ვიცნობ, ეს ხო არ არის სამყარო? სამყარო არის დიდი, კიდე რამდენი ადამიანია, ვინც გასაცნობი გყავს, ხო? რამდენი საინტერესო ადამიანზე ხარ შესახვედრი, რამდენი გასავსარი ადამიანი გაგნა სანახავი, რამდენი გამოცდილება, რამდენი თავგადასავალი გადასავლელი, ხო? საინტერესოა ცხოვრება. დატკბი ცოტა ხანი ამ ახლო საყვარელი ადამიანების წრით, მაგრამ შემდეგ თქვათ, რატომაც არა მეტი. ადრე ჩემს თავთან გამოხატო არ მიჭირდა, მე რაღაც მოხდა და არ ვიცი რა მოხდა. აქვე მინდა გითხრათ მადლობა, მადლობა შენ რჩევებისთვის, რომელსაც როგორც აქ, ასევე YouTube-ზე ხშირად ვუყურებ და ბევრ კითხვებზე პასუხი ვიძენ. ძალიან დიდი მადლობა მოანგარო სიკეთით. დიდი მადლობა მაკა. თუ კი რაღაც პასუხების მოძებნაში გეხმარები. და საინტერესოა ბოლოს მაინც ჩვენ თავთან მიდგარ და იმასთან თუ როგორ შევიცნოთ ჩვენს, შევიცნოთ ჩვენს თავს. ყველაზე მთავარია ჩემი აზრით, არ ვიცი, რო შენ თავი გაიცნო. რა, როგორც ახლა ვამბობდი, რომ სამყარო გაიცნო, ამხელაა სამყარო, რა საინტერესო, აი რამდენი ადამიანია და რამდენი სიტუაციაა, რომელშიც არ მოხვედრილ ხარ და ეს სიტუაცია უნდა შენს თავზე გამოსცადო, თქვა და შენს თავში რამდენი დაფარული მხარეა, რომელიც არ იცი, რომელზეც პასუხი არა გაქვს, ხო? წარმოიდგინე, რამხელა ხარ კიდევ შიგნით, თქვა რომელსაც არ იცნობ. ვიცნობთ ახლა ჩვენ თავებს, დარწმუნებული ვიყოთ? არა. გამარჯობა ანა. როდესაც საკუთარ თავს კითხვებს უსმებ, თითქოს პრობლემის შიგნით შეღწევას ვცდილობ, რომ პრობლემა ვიპოვო საკუთარ თავში, თითქოს წყდები და ძილი მინდება. ხო, აი ძილი არის, აი ერთგვარი ისიც არის რა, გაქცევა რაღაცა სიტუაციიდან ხდები, აი რაღ სადღაც შედიხარ, რაღაცე უკირკიტებ, გინდა რომ ამოხსნა და აი ეს ამოხსნის, აი რადგან კითხავს უსმო, აი გააზრებულ კითხებს უსმო და გინდა რომ ამოხსნა საკითხი, ეს მუშაობა, აი უბრალოდ ფიქრები, ქაოსური ფიქრები არ გაძინებს, ხო? მაგრამ აი ეს მიზანმიმართული მუშაობა ძალიან დიდ ძალისხმევას ითხოვს ადამიანისგან. ხვდები, დიდ ენერგიას ხარჯავ შენ. იმიტომ რომ აი ფიქრ ზოგადად აი აზროვნება ყველაზე რთული საქმეა. აი ურთულესია. უცნელესი საქმე, იმიტომ რომ ძალიან დიდ ძალას მოითხოვს. არ ვიცი, შეიძლება იჯდე ნახევარ საათი აზროვნო და აი აბსოლუტურად აი ენერგია, აი ბევრი ენერგია, შეიძლება ენერგია აღარ გეყოს, რომ აი მე გახვიდე იმის იქით და კიდე ვაზრობდა და უცებ შეიძლება მოგინდეს, რომ აი მოდი რა თავს გავისუფთავებს, არაფერი არ მინდა. ოკეი, რა ვიცი, წავალ უბრალოდ გავისეინებ, ხო თქვათ. ამიტომ აი თუ შენ ამას უკირკიტებ, ამას აი ტვინს იყენებ, ამუშავებ, ენერგიას შესაძლებელია ეს გარკულად ჭამს და ანუ გინდება ზიდროდ განიტვირთო რა, თავი დაანებო რა ამ ფიქს, ხვდები? ეს სხვანაირად შეიძლება თავს არანებებ და ანუ აი სანამ ძილი მოგინდება, ხო, მანამდე გააჩერე ხოლმე შენი თავი, ანუ ნუ დატანჯავ თქვათ აი ამ ჩიკინით, ხვდები? რომ აი მანამდე შეწყვიტე რა, всё მორჩა, ეხა დღეისათვის საკმარისია, დამრიკო, უთხარი შენ თავს, წავალ ახლა თქვა გავისეინებ, ან რა ვიცი, ვიცინებ მეგობრებს ნახავ, ან რა ვიცი, გემრიელ ფილმს ჩაუჯდები, ხვალ ვიფიქრებ კიდევ თქვა. გადადე მეორე დღისთვის, არ ვიცი. ანი საყვარელო, შეთანხმების შემდეგ ბევრი რამე შოკო შევიცანი და აღმოაჩინე ჩემში, შოკო როგორ ახარ, მიხარია რომ მიყურებ, მადლობა.
Так, ne-am gândit, Alian, Euri, că cu el da, sau pari. Da, mi s-a atvis rom, mere schoada mi-a nebrat când ai s-ciana țării, dar ce bata schoada mi-a nebrat, ce ți-l am zis, ureba, dar i-o să usa srulo, ho, usa srulo, s-o ega ce ți-l pentru un uro, da, mi-am, budi trei s-a atvis, da, va srulot. Șem de ghi tema mi-a dat rom, arăt, da, hot, și șep se gava keto, și șis fenomeze, s-a atras armat, gen și șis. Și șepi, da, arbiții, tu s-a interesat eu. Cam ziaret, vin ce am decnahat, cu atam videos, cu eniazri, didim adlobarum, este rebodit ce am tagat aret, ce am tanertat sat nahevari, mesia mu nebit gavat aret, cu entanertat, da, arbiții, tu kimugi debat gaziaret video, da, vom cere tu kiramikit, cu agent domebat, comedalitat, tatovet, kipa suhept. Видимо, от луба. Все, давайте.